great yard and here in Georgia and also მხოლოდ ერთი წელი მინისტრის ამპლუაში და უკვე არაერთი ისტორიული აგრორეფორმა, რასაც თავად მინისტრი გუნდურ მუშაობას მიაწერს. არ არსებობს საკითხი, სადაც რეფორმა არ ხორციელდებოდეს და რომ არა ბატონი პრემიერის მხარდაჭერა და ხედვა შეუძლებელი იქნებოდა ასეთი მასშტაბური რეფორმების განხორციელება. ის რომ მთლიანად იცვლება მიმართულება ფაქტია და დღევანდელი გარემოსდაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიმართულება ძირეულად იცვლება და რაღაც გადახალისება ხდება. წელს პირველად დანერგა ურნის ჩაბარების ფასი ხარისხის მიხედვით წელს პირველად გავაკეთეთ აქცენტი ხარისხზე, როდესაც გამოვედით პირდაპირი სუბსიდიიდან კახეთის შემთხვევაში. რომელითა საერთაშორისო გილდიის პრეზიდენტი კოსტუმრად არიან ქართული ღვინის ფაქტობრივად წარმომადგენლები და დამცველები საერთაშორისო ბაზრებისთვის. Georgian production and we're very eager to be able to expand it. ასეთი თანამშრომლობით ჩვენი სომელიეები ქართულ ღვინოს ახლა გაცილებით უკეთ წარადგენენ ახალ ბაზრებზე, როგორც ჩინეთი, იაპონია, ლათინური ამერიკა და შეერთებული შტატებია. დიდი ძვრებია შედარებით ახალ მიმართულებებზეც, როგორიც მოცვის, ზეთისხილისა თუ ნუშის წარმოება და ექსპორტია. უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად მოცვასთან დაკავშირებით, რომ ექსპორტით მიღებული შემოსავალი $40 მილიონ აცდა. აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას გამოფენებში, სადაც ვცდილობთ, რომ მარკეტების დივერსიფიცირება მოვახდინოთ და საექსპორტო ბაზრების რიცხვი გავზარდოთ საქართველოდან. ტენდენცია წავიდა, რომ ბევრი პლანტაციები ირგვება ზეთისხილის, ძალიან დიდი ხელისშეწყობა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან დანერგე მომავალი აწარმოეს საქართველოს ამხელა გრანტებს იღებს მოსახლეობა. ზეთისხილის გარდა კახეთშივე მეორე წელია ნუშის პლანტაციებიც გაშენდა. შედეგები რეკორდულია, ისევე როგორც გეგმები. როცა ჩვენი ბაღები მიაღწევს სრულ მსმოიარობას, რაც რამოდენიმე წელიწადში მოხდება, ჩვენ საექსპორტო მოსავალს გავსდით 800-დან 900 ტონამდე. ამისი გაკეთება ფაქტიურად შეუძლებელი იქნებოდა თუ არა სახელმწიფოს მხრიდან ამ პროცესის ხელშეწყობა, კონკრეტულად ამ შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამა. არის უცხოელ ინვესტორთა ინტერესიც. $20 მილიონი ამერიკული ინვესტიციით ბოდბეში ნუში 220 ჰექტარზე გაშენდა და ამ ფართობის გაორმაგება იგეგმება. We are investors from the US largely. ჩვენ ამერიკელ ინვესტორებს წარმოვადგენთ. 2 წელია რაც ნუშის ბაღები გავაშენეთ და არავის ჯერა რომ უკვე წელს 100 ტონა მოსავალი მივიღეთ. ვაპირებთ ნუშის ფქვილის წარმოებას და ექსპორტს, რითაც ნუშის რძე მზადდება. ქართულ აგროწარმოებაში ინვესტირების ინტერესი მთლიან ქვეყნებსაც აქვთ. ისრაელის მთავრობა ახალ ტექნოლოგიებს შემოიტანს და მათი საშუალებით დამზადებულ აგროპროდუქციას თავადვე იყიდის. საქართველოს შესაძლოა გახდეს ისრაელისთვის მნიშვნელოვანი პროდუქტების ერთ-ერთი მსხვილი მიმწოდებელი. ამისი პერსპექტივა არსებობს. თუმცა მანამდეც ბოლო 1 წელიწადში აგროექსპორტი თითქმის 20%-ით გაიზარდა და $1.5 მილიარდ მიაღწია. კიდევ უფრო მკვეთრი ზრდის პერსპექტივას ჩინეთთან გაფორმებული მემორანდუმი ქმნის. ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული იყო ჩინეთის რესპუბლიკასთან, ქათმის ხორცის ექსპორტთან დაკავშირებით, ეს ქმნის შესაძლებლობას კიდევ ერთი აგროსასურსათო პროდუქტის ექსპორტის. პროგრესი უკეთ გამოჩნდება, თუკი აგროსფეროს წლევანდელ შედეგებს 2012 წლისას შევადარებთ. აგროპროდუქციის მთლიანი გამოშვება 2012-ში $7.6 მილიარდი იყო და შარშან $18 მილიარდს ასწდა, ანუ 2.5-ჯერ გაიზარდა. ლიდერი ღვინის წარმოებაა, რომელიც $560 მილიონი შემოსავლით ქვეყნის მთლიანი ექსპორტის ავანგარდშია. ღვინო რჩება ქართული საექსპორტო პროდუქციის ხუთეულში უკვე სტაბილურად დაიმკვიდრა იქ ადგილი და შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი ამ ხუთეულში, რომელიც გარდა თუ არ ჩავთვლით წიაღისეულს და ასე შემდეგ, რომელიც პროდუქტი სრულიად მზადდება საქართველოში. თითქმის ორჯერ არის გაზრდილი სატყეო პროდუქტისა და თევზის წარმოება. Cette réunion avec le ministre ჩვენთვის საინტერესოა თევზჭერისა და აკვაკულტურის სფეროში საქართველოსთან თანამშრომლობა. გვინდა რომ ევროპა მოусმინოს საქართველოს და დააჩქაროს ევროკავშირში მისი ინტეგრაცია. ჩვენი კომპანია მუშაობს ხილისა სამკურნალო მცენარეების გადამუშავებაზე და ვამუშავებთ დაახლოებით 35 სახეობის პროდუქციას.
პროდუქციის 99% გადის საექსპორტო ბაზარზე და ძირითადი ბაზარი არის ევროკავშირის ქვეყნები და ასევე თურქეთი. 2012-ის შემდეგ ორჯერ და მეტად გაიზარდა აგროპროდუქციის ჯამური ექსპორტი. მათ შორის ევროკავშირში ექსპორტი თითქმის გაორმაგებულია. ასე აღნიშნავენ ბოლო ზარს ძირკოკის საჯარო სკოლაში, გურჯაანში, სადაც ახალი თაობისთვის დავით სონღულაშვილი წარმატების მაგალითია. გზა ძირკოკიდან გრენობლის დიპლომამდე, მშობლიური რაიონის მაჟორიტარობასა და მინისტრობამდე. დღეს ამ გზაზე ის უკვე სხვებს აყენებს, სტაჟირების პროგრამითა თუ აგროსტიპენდიებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ახალგაზრდა, ვისაც აქვს ინტერესი სტაჟირების გავლის და თავისთავად ცხადია ჩვენი სამინისტრო მზად არის მაქსიმალურად ხარში დაუდგეს. ძალიან დიდი мотиваცია ჩვენთვის და ასე ვთქვათ დასაფასებელი, როდესაც უშუალოდ შეხება მინისტრთან. ჩვენ მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო შეხვედრა, მრავალ თემებს შევეხეთ. ბატონი დავით სონღულაშვილის კანდიდატურა, მასაც არ ჭირდება განსაკუთრებული წარდგენა, მას აქვს ზოგადად განათლება, მათ შორის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, ის იყო დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე. 2016 წლის ამ მოწვევაში ვიყავი მაჟორიტარი გურჯაანის მუნიციპალიტეტის და აგრეთვე ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. 2020 წლის მოწვევაში გურჯაანის საგარეჯო სიღნაღი დედოფლის წყაროს დელეგატი, მაჟორიტარი და ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე. დავით სონღულაშვილი, რომელიც ახალი კაცია, ამ ხარეში დაბადებული ადამიანია, აქ გაზრდილია, რომელმაც ძალიან კარგად იცის ყველა ის პრობლემა, იცის ყველა ის გამოწვევა, რომელიც კახეთის რეგიონს აწუხებს. რომ კახეთის პრობლემებს იცნობდე, ამას ხალხთან მუდმივი კომუნიკაცია სჭირდება. გამოვკითხეთ მოსახლეობა და ისინი პირადად დაგისვამენ თქვენ შეკითხვებს. რომელი მიიღოს რაღაცა დაეხმაროს ხალხს. ხალხად კაფეში ჩატავს, რა ქნას ხალხი. შეკითხვა ის მინდა რომ აი უმუშოვარი ხალხი რო დაასაქმოს ნორმალურ ფარგლებში. ყველანაირი ბარიერი ჩვენი მხრიდან მოხსნილი არის ექსპორტზე გატარასთან დაკავშირებით, თუმცა მიუხედავად ამისა არის საკმაოდ ჭარბი მოსავალი, რაც დავისთავად ცხადი არის, რომ განსაზღვრავს ატმის ფას და ვაშლატამის ფას. იმ დროს 2017-ში ატმის ექსპორტი სულ 3,5 მილიონი დოლარი იყო და წელს 5-ჯერ გაიზარდა. ფასი კი 20 თეთრიდან 2 ლარზე ავიდა, ანუ გაათმაგდა. ატმის და ვაშლატამას მოსავლის აღებისა და დაბინავების პროცესი გურჯაანის მუნიციპალიტეტში უკვე ექსპორტირებულია 16 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების პროდუქტი. პროდუქციის ექსპორტზე გატანამდე მოსავალი სამაცივრე მეურნეობაში ინახება. კახეთში 50-მდე სამაცივრე მეურნეობა და 25 გადამამუშავებელი საწარმო ფუნქციონირებს. მაცივრების გარეშე ფაქტიურად შეუძლებელი არის ამ ხელა მოსავლის დაბინავება. სამაცივრე მეურნეობაში ვინახავთ ჩვენ მაგალითად ესეთ ხილს როგორც არის გვიანეული ქრიავი და გამოგვაქვს მე ქართულ ბაზარზე, ამით ვანაცვლებთ იმპორტს და ჩვენ ქვეყანასაც ვეხმარებით და ჩვენთვისაც ძალიან კარგია იმიტომ რომ შესაბამის ფასში ვიყიდით. სამაცივრე მეურნეობების განვითარება კახეთში 2016 წლიდან დაიწყო და დღეს მათი რიცხვი 40-მდეა, რაც მოსავლის დაბინავებას სრულად ყოფნის. 10 წლის წინ ეს ჯერ მხოლოდ გეგმაში იყო. ბატონ დავით, ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ მათ საშუალება აქვთ დარეკონ ტელეფონის ნომრებზე და დასვან შეკითხვები. ზარია ეთერში გისმენთ. ბევრი რამე გააკეთა ბატონმა დავითმა. ბევრი რამე და კიდე ბევრი რამე გააკეთებ. დაუჯეროთ მაგაც. დაუჯერეს და არც შეცდნენ. ამაში დასარწმუნებლად საკმარისია ვნახოთ, რას ამბობენ გურჯაანელები 12 წლის წინ და რაზე საუბრობენ დღეს. რამდენად დრამატულად შეიცვალა მათი ნარატივი. თავისეთ ტყვენით არავინ არ არის ჩვენი პატრონი, რომ მოგვაქციოს ყურადღება, გადმოვიტანე 2 ვედრა ვაშლა და მოუკანიმა. არავის არ უნდა ის დასერეფული ატაროს. ვედრო ლარიო, 10 კილოიანი ვედრო 1 ლარიო ეძახიან. სეტყვამ გაგვანადგურა, არაფერი არ აგვაქვს. და ეს რაც აგვაქვს, ესეც ვერ გაგვეტილია. ატამი მაქვს 1.40 ტონა, ერთს არ ვერ გავხდით ისე და ესეთ თქვი. პატრონის არავინ არ აქვს მოხდეთ. აუცილებლად მეტ პროდუქციას მივიღებ და აუცილებლად კარგად ვიცხოვროთ. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება და ცხოვრება წავაწიე. კარგი კურსი გვაქვს აღებული, თუ ყველა ჩვენს საკეთებას გავაკეთებთ, ვინც სადა ვართ, იმ საკეთებას გავაკეთებთ, ყველაფერი კარგად იქნება. ახალგაზრდები რო იზრდებიან, ამათმა დაინახონ თუ რა არის
ერთობა თუ რა არის სიკეთე და რა არის მართლა თავისუფლება, მაშინ იქნებიან თავისუფლები, როცა ერთმანეთთან კარგად იქნებიან. ყველა დიდი თუ რაიმე მოსახვეჭი და მოსაპოვებელი გვაქვს, ჩვენ ეს არის სიყვარული, ერთმანეთის თანაგრძნობა, ერთმანეთის გაგება, ერთმანეთის მოსმენა, ერთმანეთის სიყვარული და რა თქმა უნდა ჩვენი სამშობლოს ღმერთი, სამშობლოს და ადამიანის სიყვარული. ყველაფერი დაიწყო 8000 წლის წინ, როდესაც ჩვენმა წინაპრებმა დაიწყეს ღვინის წარმოება და შექმნეს კაცობრიობისთვის ეს მშვენიერი პროდუქტი და 2017 წელს, როგორც მოგახსენეთ, უკვე დაიბეჭდა ის პირველი ცნობილი სტატია ამერიკის შეერთებული შტატების სამეცნიერო ეროვნული აკადემიის ჟურნალში, სადაც დამტკიცდა, რომ დღემდე არსებული უძველესი ღვინის ნარჩენები არის სწორედ საქართველოს ტერიტორიაზე. ამის შემდეგ ეს ყველაფერი გახდა საერთაშორისო მედიის ინტერესის საგანი. Georgia is the cradle of wine. საქართველოს ღვინის აკვანია, ღვინო თქვენი ისტორიისა და კულტურის ნაწილია და ვფიქრობ, კარგად ახერხებთ მსოფლიოსთვის ამის გაზიარებას. ადგილზე დავრწმუნდი, რომ სათანადოდ ხდება ვენახების მოვლა და ღვინის ხარისხზე ზრუნვა. ღვინო, რომელსაც ტექნიკურად მეღვინეები ვეძახით, ყურძნის კანზე ხანგრძლივი მაცერაციით დამზადებულ ღვინოს შევიდა ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში. რა თქმა უნდა, 8000 წლიანი ისტორია არ არის მხოლოდ მონაპოვარი, ეს არის ასევე პასუხისმგებლობა, რომ საქართველოს გონდეს საუკეთესო ღვინო. თუმცა ეს პასუხისმგებლობა დიდი ხანი მეორე პლანზე იდგა. ღვინის ხარისხი ჯერ რუსეთში უკონტროლო ექსპორტმა დააგდო. 2008 წლის შემდეგ კი ყურძნის სუბსიდირება, რომელიც ნაცმოძრაობამ ემბარგოს პასუხად დაიწყო. რთველის უკონტროლო დაფინანსებამ ყურძნის ხარისხიც დააგდო და ღვინოსაც პრობლემა შეუქმნა. ბიუჯეტს ფული აღარ ჰქონდა, თუმცა ბუნტის შიშით ნაცმოძრაობა სუბსიდირებას ვერ წვეთდა. დაჭერის მუქარით ჯერ ბიზნესმენებს აიძულებდა ყურძნის ყიდვას. თავაზობთ, რომ თითოეულმა თქვენმა კომპანიამ იყიდოს წელს 10 ტონა ყურძენი კახეთში და წაიღეთ თუ გინდათ თანამშრომლებს აჭამეთ. თუ გინდათ თქვენ თვითონ დაწურეთ და სუდალიეთ. თქვა 10 ტონა, იგულისხმა 100 და ბიზნესმაც სწორად გაიგო. ბიზნესის შემდეგ კი საჯარო სამსახურებსაც გადაწვდა და მასობრივი დათხოვნის მუქარით ტონობით ყურძნის ყიდვას ხალხს საკუთარი ხელფასით აიძულებდა. ყურძნით დაწურული ღვინო გარემოს დაცვის სამინისტროს თანამშრომლებმა რთველში დახმარების გარდა თელავის რაიონის სოფელ ართანის მკვიდრი გოჩა ბეჟანიშვილისაგან ადგილზე ყურძენი შეიძინეს. სულ სამინისტროს თანამშრომლებმა საკუთარი ხელფასით 20 ტონა ყურძენი შეისყიდეს. ვენახში მოხელეები ავტობუსით მიიყვანეს. ანუ 20 კაცი იყო და ამდენად თითოს 1 ტონა ყურძენი უღედია. სინამდვილეში კი უბრალოდ ფული ამოუღეს ჭიბიდან. 2009 წლიდან მოყოლებული რთველი სუბსიდირება ინერციით ყველა მინისტრს ტვირთა დაწვა. ბიუჯეტს კი ჯამში მილიარდ ლარამდე დაუჯდა და აი წელს პირველად ამ მავნე პრაქტიკაზე უარი ითქვა. ცხელი ხაზი ყველა იმაში გამოკრული არის ქართლებში, ორივესთვის ხშირად არის ხოლმე. წელს არ დაფიქსირებული. ეს არის რთველი, რომელიც სუბსიდიის გარეშე ჩატარდა, სადაც გამოწვევა რადგან ჭარბი მოსავლის შესყიდვა ზუსტად ამ მიმართულებით წავიდა სახელმწიფო ამ გადაწყვეტილებით. ანუ ყურძენი, რომელიც ღვინის კომპანიებს არ დასჭირდათ, სამინისტრო მიყიდა. მისგან სპირტს დაამზადებს, რომელიც ექსპორტზე გაიყიდება და ფულიც ბიუჯეტში მეტობით დაბრუნდება. მთელი პროცესი რთველის შტაბში 24 საათიან რეჟიმში მონიტორებზე კონტროლდება. ეს არის გადაწყვეტილება, რომელსაც ახალ დონეზე გადაყავს სოფლის მეურნეობა. თავიდან სუბსიდიას მევენახეებს, მოგვიანებით კი მეღვინეებს უხდიდნენ და მათ ჯიბეში ხვდებოდა. ამდენად ჭარბი ყურძნის ხარისხი დიდად არც ერთს ადარდებდა. წელს ესეც შეიცვალა. კერძოდ გარკვეული ხარისხის ყურძენი, რომელიც მნიშვნელოვანი და რომელიც კარგი იყო საღვინედ ვარდებოდა უფრო მაღალ ფასში, ხოლო გარკვეული რაოდენობის, რომელიც ნაკლებ ხარისხიანი იყო, ან
კლიმატური პირობების გამო, ან დაავადებების გამო, ან იმის გამო, რომ ვერ დააგროვა საკმარისი შაქარი, უფრო ნაკლებ ფასში ჩაბარდა. პირველად იყო, როდესაც ხარისხობრივი დიფერენციაცია მოახდინა ყურძნის, მაღალ შაქრიანი ყურძენი და არაკონდიციური და მომავალი წლიდან კიდევ უფრო მეტად გამკაცდება. 475 მილიონი ლარი მიიღეს მევენახება წელს რთველი შედეგად მიღებული შემოსავალი 22000 მევენახე და თითოეულს არნახული შემოსავალი ერგო. რეკორდი მოხსნა ღვინის ექსპორტმაც. ასე რომ თუ ყურძნის ხარისხი აიწევს, ჭარბი ყურძენიც აღარ იქნება. და თუ მაინც დარჩა, ახალი სქემით ბიუჯეტს ის მოგებას მოუტანს. დამატებით ფაქტორად კი ქართული ღვინის ხარისხი გაიზრდება. ქართული ღვინის ხარისხის მიმართ არ უნდა დაუშვათ კომპრომისი. ქართული ღვინო უნდა იყოს ყოველთვის უნიკალური ხარისხის. ამ კუთხითაც მათ შორის ქარხნების გადაიარაღების, ახალი, თქვათ, ლაბორატორიული კვლევების დანერგვის მიზნით სახელმწიფო არიშურებს სახსრებს, რაც გამოიხატება ისეთ პროგრამებში, როგორც არის იაფიანი აგროკრედიტი. 600,000 ლარი გამიფინანსეს და შეღავათიანის სასხი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ეს, რა თქმა უნდა. და ღვთისმშობლობით მოახერხეთ ყველაფერი. დაახლოებით 6 წელი სახეობა, ძირითადად არის ბუჯრეთური ალექსანდრიული ცოლიკაური რაჭული თეთრა, რაჭული მწვანე და მათი კომბინაციები. ღვინის ხარისხზე წლებია მუშაობს ჯიღაურას სამეცნიერო ცენტრი, სადაც ვაზის ქართული ჯიშების აღდგენა რეზერვაცია და მევენახეთა შორის გავრცელება ხდება. ცალკე ქართული ღვინის ბრენდის გასაძლიერებლად წარმოებს კვლევები, მზადდება პუბლიკაციები. ჩვენ ვქნით ციფრულ ლუკებს და ეს ციფრულ ლუკები ხელმისაწვდომია ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, მათ შორის რა თქმა უნდა ფერმერებისთვისაც და მათ შეუძლიათ წინასწარ შეაფასონ რა შეიძლება ელოდონ მის ნაკოჩი, ან იმ ფართობებზე რა ტიპის რა მახასიათებლების ნიადაგი შეიძლება დახვდეთ. როდესაც სწორად დასთეს, მეცაც მოიმკი და ეს ქართველ ფერმერებს უკვე შეუძლიათ. ამ პროცესში ცხადია, რას დასთეს, ასევე გადამწყვეტია და ჯიღაურაში ამაზეც სრუნავენ. ჯიღაურას საცდელი მეურნეობა, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბაზისი არის იმის, სადაც ჩვენ შევძლებთ სოფლიოსთვის დაგვემტკიცებინა, რომ ჩვენ მეღვინეობის ქვეყანა ვართ, მოგეხსენებათ, რომ 500-ზე მეტი ჯიში არის ქართული ენდემური ჯიში. აქ გამოყვანილი ეს არის მცენარის ერთი პატარა უჯრედიდან მთლიანი მცენარის მიღება ორგანოგენეზზე დაყრდნობით. ჩვენ რაც გვაქვს ლაბორატორიაში საშუალება არის ის, რომ ასეპტიკურ გარემო პირობებში მივიღოთ ჯიშურად წმინდა ვირუსებისაგან და სხვადასხვა ფიტოსანიტარული პრობლემებისაგან თავისუფალი მასალა, რომელიც შემდგომ ეტაპზე გამოდგება როგორც სარგავი მასალის ან სათესლე მასალის სახით. ადონი ბიძინა ივანიშვილის როლი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ ჯიშების აღდგენამ დასაბამი ჩაუყარა იმ შესაძლებლობებს, რომ სოფლიოსთვის გვეთქვა და დაგვემტკიცებინა, რომ საქართველო მეღვინეობის ქვეყანაა. თუმცა ირკვევა, რომ საქართველო ასევე ხორბლის ქვეყანაც არის. მომდევნო თვეში იუნესკოს კომიტეტმა უნდა გადაწყვიტოს ქართული ხორბლისა და მისი მოწევის წესის, ანუ ალოობის კულტურის ძეგლად აღიარება და ეს ლოგიკურიც იქნება. ასეთი წარმატებები გვაქვს იუნესკოში და ამდენი კვლევა ჩატარდა, აქაც ქართულს ძალიან დიდი მხარდაჭერით მოგეხსენებათ, რომ სოფლიოში არსებობს 29 ჯიშის ხორბალი, საიდანაც 15 ქართული არის და პური და ღვინო ქართველებისთვის, ესე იგი ოდითგანვე განუყოფელი ნაწილი იყო. თუმცა მისტიკურს გარდა ხორბალს სტრატეგიული მნიშვნელობაც აქვს. რაც მეტად აკმაყოფილებს ქვეყანა თავისი ხორბლით შიდა მოთხოვნას, მით უფრო მაღალია მისი სასურსათო უსაფრთხოება. ნაცმოძრაობის პერიოდში ეს მაჩვენებელი 15%-მდე იყო და მას შემდეგ 25%-ს ასწდა. 45,000 ჰექტარი არის, სადაც იქნება აიღება ქერი და ხორბალი, იქნება შესაძლოა რეკორდული რაოდენობაც კი აღებული ხორბლის და ქერის. ფასიც წელს არის საკმაოდ კარგი საწყისი ფასი, ასე რომ ამ მხრივ ძალიან კარგი მოსავალი არის, კარგი განწყობაა ფერმერებში. სახელმწიფოს მხრიდან დახმარება არის ის, რომ სასუქების პრობლემა არ არის, სათესლე მასალის პრობლემა არ არის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, მექანიზაციის პრობლემა არის, რომელიც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს ყველაფერი იღებს ძალიან დიდ შედეგს. ამ შედეგმა მიგვიყვანა იქ, რომ მოსავლიანობა აუწიეთ. სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალური მობილიზება არის
ყველა მექანიზაციის კომბაინების სრულად არის მობილიზებული, იმიტომ რომ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული დარგი ჩვენი ქვეყნისთვის და შესაბამისად ხარდაჭერაც სახელმწიფოს მხრიდან იქნება მაქსიმალური. ერთი უმთავრესი მხარდაჭერა კი სარწყავი და სადრენაჟე სისტემების განვითარებაა და ამ მხრივაც ისტორიული მასშტაბის სამუშაოებია გაშლილი, რაც თავად ისტორიის გაგრძელებაა. ხედარმთავარზე ან მეფეებზე ან მთავრებზე ეგრე რომ ვთქვა, ყოველთვის მოიხსენებდნენ რომ აი გააკეთა ეს და ააშენა არხები, გაასარწყავიან ამდენი ტერიტორიები. შესაბამისად ძალიან ტრადიციული დარგია და ძალიან მნიშვნელოვანი დარგია. ერთი არის აღმოსავლეთ საქართველოს, სადაც მელიორაციის მიმართულებით გვჭირდება გასარწყავიანება და ირიგაცია, დასავლეთ საქართველოს დრენაჟი. და ორივე მიმართულებით მეგა პროექტები ხორციელდება. პროექტის ფარგლებში ამ სისტემაზე გაკეთდა დაახლოებით 120 კილომეტრამდე დახურული დაცნევითი საირიგაციო სისტემა, რამაც საშუალება მიცა, რომ ფერმერებს სტაბილურად რა მოცულობის წყალი ჭირდებათ, რომ უპრობლემოდ მიიღონ, დანაკარგები არ არის წყლის. ამ პროექტს მსოფლიო ბანკი აფინანსებს, ხოლო გვერდით მეორე, პარალელური პროექტი აზიის ბანკის ინვესტიციით ხორციელდება. შედეგად 2 წელიწადში კახეთს სარწყავი წყლის პრობლემა სრულად მოეხსნება. გვექნება განახლებული სამელიორაციო ინფრასტრუქტურა, რომელიც პრაქტიკულად გადაჭრის კახეთში საირიგაციო წყლის მიწოდების პრობლემას. პარალელურად აშენდეს და მოეწყოს გასულ საუკუნეში მიტოვებული ბუფერული, ეგრეთ წოდებული ბუფერული დღესდღეობით პრაქტიკულად უმოქმედო დარჩენილი ლაკვის წყალსაცავი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება იმ გურჯაანის და საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სასოფლო სამეურნეო სავარგულების უკვე სტაბილური მორწყვისათვის. შეუძლებელი არის ირიგაციის სისტემების გარეშე გამართული სოფლის მეურნეობა. ეს არის 150 მილიონი ევროს ღირებულების პროექტი, რომლითაც საკმაოდ დიდი ნაწილი იქნება რეაბილიტირებული, განახლებული. გასული საუკუნის 90-იანებში მოშლილ მელიორაციას საკმარისი ყურადღება არც ნაცმოძრაობის პერიოდში მიექცა და აგროწარმოების მთავარ პრობლემად გადაიქცა. ამორტიზებული არხის გასაწმენდად ტრაქტორის გამოყოფაც პრობლემა იყო. ხელითი წმინდებოდა და როგორც მიღწევა ტელევიზიით შუქდებოდა. ახლად გაწმენდილი ზემო სამგორის მაგისტრალური არხი დაათვალიერეს. რეაბილიტირებული არხის მეშვეობით სოფელი სართიჭალა 1000 ჰექტარ სასოფლო სამეურნეო მიწის ფართობს სარწყავი წყლით მოამარაგებს. სარწყავის სისტემა 20 წლიანი პაუზის შემდეგ წელს პირველად გაიწმინდა დანალექი გრუნტისაგან. ასეთი გაწმენდი საშუალებები ასეთ ხალხო იწმინდებოდა არხი მარტო თვითონ ღარები იწმინდებოდა. ამ გარშემო სარეველებისა და ჩაგნაისაგან არ განთავისუფლებულა რაც გაკეთდა იმის შემდეგ. სამგორის არხის ნამდვილი რეაბილიტაცია მხოლოდ ახლა მიმდინარეობს, რისთვისაც ასობით მილიონს ევროპის რეკონსტრუქციის ბანკი გამოყოფს. ერთ-ერთი ძველი სამელიორაციო სისტემაა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც ფუნქციონირებაზეც ბევრი სხვა სისტემა არის დამოკიდებული, მათ შორის თბილისის წყალსაცავის, ეგრეთ წოდებული თბილისის ზღვის ფუნქციონირება და მისი რეჟიმების შენარჩუნება. 12 წლის წინათ კი ამ უზარმაზარ არხს ხელით ჩიჩქნიდნენ და რეაბილიტაციას უწოდებდნენ. 2008 წლის ომმა ირიგაცია კიდევ უფრო გაართულა. ნაცრეჟიმს საჭირო ფული არც ბიუჯეტში ჰქონდა და არც ევროპა აძლევდა, რომ პრობლემა მოეგვარებინა. უკვე 4 წელია საირიგაციო სისტემის მოწესრიგებას ითხოვს სარწყავი წყალი, რომელიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისა 2008 წლის აგვისტოდან სოფელს აღარ მიეწოდება. მას შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ხელისუფლებამ ცხინვალიდან გამომავალი ყველა სარწყავი არხი გადაკეტა, გვატყუებენ. აი დღეს გავაკეთებთ, ხვალ გავაკეთებთ. ზოგიერთები ამბობენ, რომ კი, გავაკეთებთ, როგორ არა, გავაკეთებთ, მაგრამ დღესაც არ გაკეთებულა. ომის შემდეგ ჩვენ წყალი არ აქვს. 2012 წლის შემდეგ მორწყვადი სავარგულების ფართობი 3.5-ჯერ არის გაზრდილი და ამჟამად 165,000 ჰექტარია. ასეთი პროგრესის მიუხედავად, მიმდინარე პროექტები ვითარებას კიდევ უფრო დრამატულად გააუმჯობესებს. ილტოს წყალსაცავთან მიმართებით, რომელიც იქნება ისტორიული პროექტი 21 საუკუნის, იმიტომ რომ ამხელა წყალსაცავი ფაქტობრივად დამოუკიდებელ საქართველოში არ განხორციელებულა და მეორეს მხრივ ალაზნის აუზი, რომელსაც ესე იგი გაზაფხულზე გვაქვს უხვი წყალი და წყალმოვარდნები და მთელი ზაფხულის განმავლობაში შემოდგომაზე ფაქტობრივად უკვე დეფიციტური არის წყალი,
მოგცევს იმის შესაძლებლობას, რომ დავიგროვოთ გაზაფხულზე და შემდეგ თანმიმდევრულად გამოვიყენოთ მთელი წლის განმავლობაში, რომელიც შესაძლებლობას მოგცევს მინიმუმ გავასამაგოთ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მოსავლიანობა. მელიორაცია ზოგადად მორწყვა ნიშნავს გასამაგებელ და გაუთხმადებულ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას. ეს არ არის მარტო მცენარეული კულტურები, იმიტომ რომ გამოიყენებოდა საძოვრების გასარწყავიანება, ან ცხოველების დარწყულება და ასე შემდეგ. დასავლეთ საქართველოში კი ნიადაგიდან ჭარბი წყლის გამოდევნის საჭიროება დგას პრობლემად, რასაც არანაკლები მასშტაბისა და ღირებულების სადრენაჟე სისტემები სჭირდება. მსოფლიო და აზიის ბანკები ამ მიმართულებითაც მსხვილ ინვესტიციებს ახორციელებენ. ეწყობა სადრენაჟე არხები და სატომბის სადგურები. 2012-ის შემდეგ დრენირებული სავარგულების ფართობი 3-ჯერ და მეტად არის გაზრდილი და 44,000 ჰექტარს აღწევს. წყლის რესურსი საქართველოს კი უხვად აქვს, მაგრამ ფულის დახარჯვის გარეშე მისი ათვისება და კომერციად ქცევა არ გამოდის. ასეთ პროექტებს განსაკუთრებით მსხვილი ინვესტიცია სჭირდება და შესაბამისად სახელმწიფოს ჯარევა. ერთ სულ მოსახლეზე მტკნარი წყლის მოცულობით პირველ ხუთეულში შევდივართ მსოფლიოში და ეს რესურსი არის გამოსაყენებელი რესურსი, რომელსაც დღეს სამწუხაროდ ვერ ვიყენებთ და არის ძალიან დიდი შესაძლებლობები. მინდა ვთქვა, რომ აკვაკულტურა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი და მიმართულება, რომელიც პრიორიტეტული არის ჩვენი სამინისტროსთვის. სახელმწიფოს როლი ჩვენს მუშაობაში და ჩვენს განვითარებაში უდიდესია. ვცდილობთ ყველანაირად რომ ევროპული სტანდარტებითა და განვითარების ზომებით მივახციოთ იმ იდეალურ ეტაპს, რასაც ქვია წარმატებული მეურნეობა. მეწარმეებთან შეხვედრებით გაირკვა, რომ საკრედიტო თუ საგრანტო დახმარების გარდა, რაც უკვე ხორციელდება, საჭიროა ასევე ცოდნითა და ტექნოლოგიებით დახმარებაც. არანაირ დანამატებს არ უკეთებთ ამ თევზს. გადავწყვიტეთ, რომ რეალიზაცია გავუკეთებენ ამ თევზის. მაგრამ ერთი შეცდომა დაუშვით, რომ ამ დაჭერის პროცესში თევზი იბეჟება. მე არ ვიცოდი, რომ თურმე ამას სჭირდებოდა მარგაცოვკა, სოდა, მარილი და სუფთა წყლით გარეცხვა. და რაღაცა დროის განმავლობაში, რაღაც არ იყო ერთი თვე გასული, ალბათ ეს თევზი სულ დაგვეხოცა. გამოიკვეთა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საჭიროება, ეს არის დარგში სპეციალისტების დეფიციტი და ამაზე ხელმისაწვდომობა და ამას ემსახურება ზუსტად ჩვენი პროგრამების რეფორმაც, რომ იყოს მაქსიმალურად მოთხოვნებზე ორიენტირებული და შესაძლებლობა მიეცეთ ფერმერებს, რომ ამა თუ იმ მიმართულების სპეციალისტები ჩამოიყვანონ სხვადასხვა ქვეყნიდან, სადაც უფრო მეტად ხელმისაწვდომი არის და მაქსიმალურად მივეხმაროთ ცოდნის იმპორტში. როდესაც ცოდნის იმპორტს ადგილზე ფინანსური ხელშეწყობა ხდება, ბიზნესიც წარმატებულია და ისეთ მკაცრად რეგულირებულ ბაზარზეც ახერხებს შეღწევას, როგორიც ევროკავშირია. მხოლოდ ბოლო 1 წელიწადში ევროპის მიმართულებით 11%-ით არის გაზრდილი აგროექსპორტი, რაც რეკორდული ნახტომია და შედეგად ქვეყანაში 180 მილიონი დოლარი შემოვიდა. გავაკეთეთ საწარმო, ჩაის გადამამუშავებელი საწარმო, ვისარგებლეთ შეღავათიანი აგროკრედიტით და ასევე სახელმწიფო გრანტით. შევიძინეთ ახალი დანადგარები, ჩამოვიყვანეთ სპეციალისტები და დავნეგეთ ახალი ტექნოლოგიები. დღეს უკვე კომპანიას აქვს შესაძლებლობა დაახლოებით 10 ტონა მზაპროდუქცია აწარმოოს და გაყიდოს, ძირითადად ჩვენი ბაზარი არის ევროპის ბაზარი. გვაქვს 20 სახეობის ჩაი. აგროწარმოება ევროპაში სუბსიდირებულია, რადგან ტექნოლოგიებს გარდა ამ სფეროში წარმატება მხოლოდ სახელმწიფოს სწორი და რაციონალური ჩარევით მიიღწევა. შიდა ქართლში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აგრარული კულტურაა ვაშლი არის. ორგანიზებული გვაქვს შტაბი, რომლის მიხედვითაც ხდება ორგანიზებულად ჩაბარება ვაშლის მოსავლის. გეკმავთ დაახლოებით კიდევ 5000 ტონა ვაშლის მიღებას. და ჩვენ ეს პროდუქტი შემდეგ ვამუშავებთ ამ პროდუქტს და გაგვაქვს გერმანიაში 100%-ით ექსპორტზე და ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ჩართულობა, ვინაიდან სახელმწიფო გვაძლევს სუბსიდირებას 10 თეთრის ოდენობით. მხოლოდ წელს მოსავლის ხელშესაწყობად 40 მილიონი ლარი დაიხარჯა. კიდევ 11 მილიონი ტექნიკური კრედიტის ფარგლებში გაიცა და შედეგად 31 ახალი აგროსაწარმო გაიხსნა. 60 კვადრატი იყო ჩვენი საწარმო, როცა დავიწყეთ და როცა დავიწყეთ ამ კრედიტების აღება, დახმარება სახელმწიფოსგან და ეხლა ავაშენეთ ახალი ქარხანა, რომელიც არის თქვა 2000 კვადრატული მეტრა და ძალიან მაგის გარეშე, თქვა ასეთი აგროკრედიტის გარეშე ჩვენ ნამდვილად ვერ შევძლებდით ჩვენი თანხებით, რომ ამ ხელა ქარხანა აგვეშენებიდა.
განვითარების ახალი ტემპი ახალ იდეებსაც აჩენს. ნუშის გაშენებაში წარმატების შემდეგ პროექტის მენეჯერები ახლა სხვა კულტურების მოსინჯვასაც გეგმავენ, რომლებიც მთლიანად ექსპორტზეა გათვლილი და ტრადიციულ კულტურებზე მაღალი მოგების მარჟა აქვთ. გავაცანი ჩვენი გეგმა ბატონ მინისტრს, რომ ვაპირებთ ახალი ჯიშების გაშენებას და მათგან საექსპორტო პროდუქციის წარმოებას, როგორიცაა ევკალიპტის, საფრანას და ალოეს ზეთები. თუკი ჩვენი მოლოდინი გამართლდა და მოსავალი კარგი მოვიდა, მათ მოყვანას ადგილობრივი ფერმერებიც შეძლებენ და მათ მოსავალსაც ჩვენ გადავამუშავებთ. ეს ყველაფერი მხოლოდ 1 წლის მუშაობისა და პრინციპული რეფორმების შედეგია. შესაბამისად, ზრდის ის რეკორდული ტემპი, რაც აგროწარმოებაში დაისახა, მხოლოდ პირველი ნაბიჯებია. თითოეულ რეფორმას სჭირდება შესაბამისი მხარდაჭერა, ზუსტად ამ კუთხითაც მინდა თქვა, რომ ეს არის ბატონი პრემიერის მხარდაჭერის და გვერდში დგომის გარეშე ფაქტობრივად შეუძლებელი იქნებოდა. ევროკავშირთან ასოცირების ეკონომიკური მოთხოვნები ძირითადად სოფლის მეურნეობასა და გარემოს დაცვას ეხება. შესაბამისად, დასახული ზრდის ტემპით 2028-ში საქართველო ევროპულ სტანდარტს უთუოდ გაუტოლდება, რაც მთავრობის დაპირებაცაა. დაინახავს ამ პროგრესს ბრიუსელი თუ ვერა, საქართველო მაინც მოგებული დარჩება.